Advocata funcțias pactiurat azri da ucarga advocata șromas advocata bunkmedebas da advocata zalis pnalas unaidan nebismier shemtvashi ertis prv advocats ara aqs upleba moipovos mtkitsebulebebi qelanaira chesgudulia sakanondoblo donetze da meores prv nebismieri mtkitsebulebebi rats arna davdos sasamartloze es აგიქნილო მოსამართლის მიერ, როგორც არადამაჯერებელი და 10 და 100 ადვოკატის მტკიცებულებას ძალავს ერთი ბრალდების გარდაცვალება. აქედან გამომდინარე, ადვოკატებს არ სულთიყვნენ ფორმალური მონაწილე ხარე, რომელსაც არ აქვს არანაირი მნიშვნელობა და გავლენა სასამართლო პროცესზე, აპროტესტებენ ამას და მეორეს დროს ისინი აპროტესტებენ ადვოკატთა ინსტიტუციონალურ დევნას, რომელსაც მიმართავს ხელისუფლება და უკვე ათეულობით ადვოკატია დაკავებული დაპატიმრებული, შავდებული და მათი საკმაოდ დიდი ნაწილი არის სრულიად უკანონო და უსამართლო ისოსებს მიმართა. დღეს 100 მეტი ადვოკატი გამოვიდა და ძალიან კარგი არის, სკეპტიკურად იყვნენ გაწყობილებით, ამბობდნენ აი 15-20 ადვოკატი მოვა, მაგრამ მოვიდა 100 მეტი ადვოკატი. ხვალ ვიქნებით 200 მეტი, 300 მეტი და მთელი ადვოკატთა კორპუსი გამოვა და დგება იქ, სადაც უნდა იდგეს ადვოკატი. და ყველამ უნდა დაინახოს ვაშელებ ადვოკატების ცემა. Ariel Murmanishvili დაკავება ადვოკატთა კორპუსს ბოლო წვეთი აუსო, იმიტომ რომ როგორ Ariel Murmanishvili დააკავეს 100 ადვოკატს, კი არა, უბრალოდ არ შეიძლება არც ერთი ადამიანი დაკავება. პინოჩეტი, ჩაუსესკო, ჰიტლერი, რომელ ქვეყნის დიქტატორის რეჟიმსაც არ უნდა გაეცნო, სახელშეკრულებო ურთიერთობის ურთიერთობას აღიარებდა ყველა დიქტატორი. Და ადვოკატ დადებულია ხელშეკრულება და ამისთვის ადვოკატი არავის არ დაუკავებია. Ანუ ეს არის ყველაზე ულმობელი რეჟიმი. ეს არის 21 საუკუნის საბოლოო დიქტატორი. საბოლოო დიქტატორია სააკაშვილი და არა ლუკაშენკო. Და ეს ადამიანი უნდა ჯარჯდეს საბრალდებო სკამზე და ჩვენ ადვოკატთა კორპუსი ამ არ ადამიანს ამას არ ვაპატიებთ. ეს ჩვენ მოსულია. აი ეს 150-იანი და არის ჩვენ ის ის შეიძლება ხა თუ შეგიხოთ რაში გვეშლება ხელი ხელი გვეშლება ფაქტურად ყველაფერში წესებულების მოყოლებაში გვეშლება წესებულების წარდგენაში გვეშლება სასამართლოში ჩვენ პოზიციის დაფიქსირებაში გვეშლება ხელი და საბოლოო ხელი გვეშლება იმაში რომ გასაჯულება განხორციელდეს სწორად ფაქტურად საქმის ყველა ეტაპზე გვეშლება